შაბათს ძალიან ბევრი ადამიანი შეიკრიბა და ვფიქრობ, რომ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ჩამოყალიბებულია ერთ აზრზე, რომ დღევანდელი ხელისუფლება ვერ ართმევს თავს იმ ამოცანებს, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. შესაბამისად, ამ ყველაფერს ჭირდება კონკრეტული რეაგირება და აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჯობია გადადგეს პრემიერ-მინისტრი და მისი 19 მართლაც ღია თქვათ არაპროფესიონალი მინისტრი, ვიდრე გაგრძელდეს სამუშაო ადგილების დაკარგვა და სამუშაო ადგილები დაკარგონ მოსახლეობამ. ჯობია სამუშაო ადგილი დაკარგოს ამ 20 ადამიანმა ჯამში, ვიდრე 2016 წელს შეხვდეთ აბსოლუტურად გაკოტრებული ქვეყნით, რომელსაც უკვე პრობლემა ექნება ნებისმიერი დაფინანსების ბიუჯეტიდან. ამ აქედან გამომდინარე ჩვენი მოთხოვნა რაც არის, ეს გავაჟღერეთ, ეს არის გადადგეს მთავრობა, გადადგეს პრემიერი, გადადგეს 19-ვე მინისტრი და შეიქმნას ტექნიკური მთავრობა. რას ნიშნავს ტექნიკური მთავრობა? ეს ნიშნავს პროფესიონალებით დაკომპლექტებულ გუნდს, რომელიც არჩევნებამდე მიიყვანს ზოგადად ქვეყანას, იმიტომ რომ მეორე მხრივ ჩვენ ასევე ფიქრობთ, რომ მშვიდობიანი ცვლა ხელისუფლებაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა რევოლუციური გზები, არამედ მშვიდობიანი პროცესები, რომ დემოკრატიული პროცესი, რომელმაც უნდა საბოლოო ჯამში მოიყვანოს ხელისუფლებაში იზალა, ვინსაც ხალხი ანდობს ხელისუფლებას და ქვეყნის მართვას. აქვე მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ დღეს არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ იმედგაცრუება საზოგადოებაში და ეს არის საკმაოდ დიდი პრობლემა. ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ძალის მიმართ საზოგადოების გარკვეული ნაწილი გამოხატავს ნიჰილიზმს. და ესეც უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ძალიან სამწუხარო პროცესი. მე აბსოლუტურად ადეკვატურად ვაფასებ პროცესს პირადად და ვფიქრობ, რომ თუ დამისვავთ კითხვას ნაციონალურ მოძრაობას, აქვს თუ არა რეიტინგი ისეთი, რომ ეხლა აიღოს მთლიანად ხელისუფლება, ღიად გეუბნებით აბსოლუტურად, რომ ჩვენ ადეკვატურები ვართ და ადეკვატურად ვაფასებთ პროცესს, რომ ჩვენ არა გვაქვს აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა დღეს, თუმცა ჩვენი მხარდამჭერთა რაოდენობა დღითიდღე იზრდება. მოდით ახლა ის თქვა, სად არის გამოსავალი. გამოსავალი არის იმაში, რომ ვინც შეძლებს გაიხსნას ბოლომდე ახალი ადამიანური რესურსებისთვის, ახალი იდეებისთვის, ახალი სახეებისთვის, იმ პროფესიონალებისთვის, რომელიც საქართველოში ყავს, იმ ინტელექტუალებისთვის, რომელიც საქართველოში ყავს, იზალა იქნება გამარჯვებული. თავის დროზე 2003 წელს ნაციონალური მოძრაობა იყო პლატფორმა, რომელმაც შეძლო და მართლაც მისცა შესაძლებლობა ძალიან ბევრ ადამიანს თავის რეალიზების. შეგახსენებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებლებში იყვნენ რესპუბლიკელებიც, იყვნენ სხვა პოლიტიკური წარმომადგენლობა, ადამიანური პოლიტიკური წრეების წარმომადგენლები, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, ასევე იყვნენ ცალკეული პირები, რომლებიც იმ პერიოდში საკმაოდ სწორ პოზიციებს აყალიბებდა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ ეს ერთხელ შეძლო ნაციონალურ მოძრაობამ და ამას შეძლებს კიდევ ნაციონალური მოძრაობა და აქედან გამომდინარე პერსპექტივა და მომავალი არის ამ ყველაფერში. დღეს კი ყველაზე მნიშვნელოვანია შევაჩეროთ უკუსლის პროცესი. ჩვენ ხშირად ვსაუბრობდით გაჩერებულ საქართველოზე, გაჩერებულ ქვეყანაზე. აქაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ გაჩერებული ბუნებაში არაფერი არ არსებობს. ან წინ მიდიხარ, ან უკან მიდიხარ და ასე ვთქვათ, პრობლემები უფრო და უფრო მეტია. სამწუხაროდ დღეს სწორედ ეს პროცესია, რომ გაჩერების შედეგად დაიწყო ლპობა და პრობლემები ყოველდღიურად მატულობს. და ამის საპასუხოდ ხელისუფლება სრულიად არაადეკვატურად იქცევა. უმრავლესობის განცხადებები, რომ ისინი არ მოუსმენენ ოპოზიციას, რომ თავისუფლებაზე რაღაცა 500 თუ 1000 კაცი შეიკრიბა თუ 1200 კაცი შეიკრიბა, რას სამუდამოდ ყველამ ძალიან კარგად გვესმის, რომ საკმარისი რაოდენობა იყოს ხალხის თავისუფლებაზე იმისთვის, რომ ხელისუფლებას მიეღო გზავნილი, რომ ესე ყველაფერი არ უნდა გაგრძელდეს. თუმცა ისინი მაინც ჯიუტად აგრძელებენ იმას და აკეთებენ იგივე განცხადებებს, რასაც აქამდე აკეთებდნენ. ეს ნიშნავს, რომ ისინი მთლიანად ცდილობენ საზოგადოებას. რაც შეეხება თვითონ პროცედურას, საჭირო არის 60 პროცედურის დასაწყებად დაახლოებით 10 ხმა არის საჭირო კიდევ დამატებით. თუ გაქვთ კონკრეტული მოლაპარაკებები სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებთან, თქვენ ახსენეთ წერა, რომ თავის დროზე თანამშრომლობდნენ რესპუბლიკები და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. თუ იყო თქვა თან თუ იგივე თანამშრომლობა ამ კუთხით იგივე რესპუბლიკელებთან ან უმრავლესობასთან? პირველ რიგში ჩვენ დღეს გვაქვს პოლიტიკური საბჭოს ხდომა, სადაც გვექნება სწორედ ამაზე მსჯელობა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ მივალთ ოპოზიციის წარმომადგენლებთან,
არის დამოუკიდებელი დეპუტატები და ასევე სხვები პარლამენტში, რომელთანაც გვექნება საუბარი სწორედ აი ამ პროცესზე, ხელმოწერების შეგროვებასთან დაკავშირებით. თუმცა აქვე ფიქრობ, შეიძლება არა რომელიმე კონკრეტულად მთლიანად აღებული პოლიტიკური ძალა ქართულოცნებაში, იმიტომ რომ ქართულოცნება კოალიცია, მაგრამ არიან გარკვეული ადამიანები ქართულოცნებაში, რომელიც ძალიან კარგად გრძნობენ, რომ ქვეყანაში ყველაფერი ისე არ მიდის, როგორც უნდა მიდიოდეს. და ხშირად ამ ადამიანების გამონათქვამებს ძალიან მკაცრად ხვდება ხოლმე ქართული ოცნება თვითონ. შესაბამისად, ჩვენ გვექნება სამუშაო მუშაობა აბსოლუტურად ყველასთან. ეხლა ჩვენ ვერ ვიმუშავებთ მაგალითად მრეწველებთან, ხო? იმიტომ რომ აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავდება ჩვენი ხედვები. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ ევრაზიულ კავშირში, საბაჟო კავშირში. ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა საქართველოს ერთ-ერთი პერსპექტივა ეს არის ევროპასთან უფრო მეტი ინტეგრაცია, ნატოს წევრობა, ევროკავშირის წევრობა, რაც საბოლოო ჯამში მოუტანს საფრთხოებას ქვეყანას და სტაბილურ განვითარებას. ხა ასეთ ადამიანებთან ალბათ საუბარსაც აზრი არ აქვს, ხო? ვისაც სრულიად განსხვავებული პოლიტიკური ხედვა აქვს. რაც შეეხება დანარჩენს, ჩვენ აბსოლუტურად გახსნილები და ღია ვართ, იმიტომ რომ ის პროცესი, რასაც ჩვენ ვიწყებთ, ეს არ არის ვიწრო პარტიული პროცესი. ეს არის გარკვეული პროცესი პასუხისმგებლობის მქონე ადამიანების, პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკოსების, პასუხისმგებლობის მქონე დამოუკიდებელი პირების, რომლებიც ძალიან კარგად გრძნობენ დღეს არსებულ რთულ ვითარებას. ქვეყანა მიდის უფსკულისკენ და ეს პროცესი ჩვენ უნდა შევაჩეროთ და მაქსიმალურად ნაკლები ზიანით უნდა მივიდეთ შემდგომ არჩევნებამდე. აი ეს არის თავარი ამოცანა. რაც შეეხება შემდგომ პროცედურას, შემდგომ არის 75 ხმას საჭირო თუ სწორად. დიახ. აი შემდგომ ეს დამატებით კიდევ 25 ადამიანი პარლამენტის დეპუტატები. 15 გამოდის დამატებით. 15 გამოდის 10 დამატებით. ეს 25 ადამიანი რეალურად არ იქნება თუ არა ის ბარიერი, რომელსაც ვერ გადავა. ჩვენ დასაპირებთ ეს ბარიერი გადავა. ბოლო 1 წლის მანძილზე ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ქართული ოცნების რიგები ირღვევა. და ვხედავთ, რომ მათი უმრავლესობა სულ უფრო და უფრო მცირე ხდება. და აქ საუბარიც კი არ არის კონსტიტუციურ უმრავლესობაზე, რაც მათ აქვთ, სულ რამოდენიმე ადამიანით აქვთ უმრავლესობა, ასე ვთქვათ, პარლამენტში. და შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაფერი შესაძლებელია. ეს რღვევის პროცესი აუცილებლად გაგრძელდება, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ქვეყანაში გრძელდება არაფორმალური მართლობა, ხო? ძალიან ბევრი კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ ქართული ოცნების წევრიც რთულ მდგომარეობაშია დღეს, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ქვეყანა ისე არ მიდის, როგორც უნდა მიდიოდეს. საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის შინაგანი განწყობა, რაც არის ქვეყნის სვლასთან დაკავშირებით, დარწმუნებული ვარ, ეს განწყობა გადამდებია და ამას გრძნობს პოლიტიკოსებიც, გრძნობენ და გრძნობს ამას ქართული ოცნების წევრები. რაც შეეხება 76 ხმას, რომელიც ჭირდება საბოლოო ჯამში ამ გადაწყვეტილების მიღებას, ეს იქნება საერთო პროცესის ნაწილი. ჩვენ არ ფიქრობთ, რომ მხოლოდ პარლამენტში უნდა ვიმუშაოთ ამისთვის, ჩვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოებასთან უნდა ვიმუშაოთ ამისთვის. სწორედ ამიტომ ვაყალიბებთ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კომიტეტებს, ეგრეთ წოდებულ უნარობის წინააღმდეგ ბრძოლის კომიტეტებს, რაც გულისხმობს, რომ გამოვავლინოთ, გამოააშკარაოთ ყველა კორუფციული სქემა და ფაქტი, რომელმაც გააჩერა ქვეყნის განვითარება და ასეთი მრავლად არის სამწუხაროდ უკვე საქართველოში. და მეორე, ვაიძულოთ თუნდაც ადგილობრივ თვითმმართველობაში საქმის კეთება იმ, ასე ვთქვათ, ჯგუფებს, რომლებიც არიან იქ დღეს არჩეულები და ან დანიშნულები ქართული ოცნების მხრიდან. ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის პროცესი და ამ პროცესის შედეგად ჩვენ აუცილებლად მივახცევთ შედეგს იმას, რომ უნდა რომ მთავრობა წავიდეს ხელისუფლებიდან. კიდევ ერთხელ ხა გავიმეორებ, ჩვენი მთავარი გზავნილი არის, რომ ჯობია პრემიერი და 19 მინისტრი გადადგეს, ჯობია მათ დაკარგონ სკამები, ვიდრე ხალხმა დაკარგოს სამუშაო ადგილები. აი ეს არის ჩვენი გზავნილი ამ შემთხვევაში. საქართველოს უახლეს ისტორიაში ყველა გამოსვლა, რომელიც კი აქამდე პრეზიდენტებს ჰქონიათ პარლამენტში, მთავრდებოდა დებატებით. ერთ-ერთი შემთხვევა იყო გასულ წელს, როცა პრეზიდენტი მოვიდა, რაღაცა მოგვიყვა და შესაძლებლობაც კი არ მოგვეცა კითხვა რომ დაგვესვა პრეზიდენტისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ეს ბრჭყალებში დემოკრატიული პროცესი, რომელსაც დემოკრატიათ ალბათ მიიჩნევს უმრავლესობა, მაგრამ არ ამგონია, რომ ვინმე მსოფლიოში თვლიდეს, რომ ეს დემოკრატიაა და ეს საპარლამენტო ცხოვრებისთვის კარგია, დამთავრდება და რეალურად მიეცემა უფრო უმრავლესობა ოპოზიციას შესაძლებლობა დაუსვას კითხვები პრეზიდენტს და გაიმართოს რეალური დებატები.
იმიტომ რომ დებატები ეს არის დემოკრატიული საპარლამენტო ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. პრეზიდენტი პარლამენტში არ მოდის იმისთვის, რომ მან მონოლოგი წაიკითხოს. პრეზიდენტი პარლამენტში მოდის იმისთვის, რომ მან მოისმინოს ყველა, ასე ვთქვათ, ხალხის მიერ არჩეული ადამიანების მოსაზრება და ხმა. ეს არის დემოკრატია. ეს არის საპარლამენტო ცხოვრება და ზოგადად ამისთვის არსებობს პარლამენტი. და თუ ამას ჩვენ აღარ ვაგრძელებთ ქვეყანაში, ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან დიდ ნაბიჯს ვდგავთ უკან. ამიტომ რომ იმედი მაქვს, რომ ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა დებატების, იმიტომ რომ საკითხები ძალიან ბევრია, ძალიან ბევრ თემაზე უნდა ვიმსჯელოთ პრეზიდენტთან, გვაინტერესებს მისი პოზიცია. განსაკუთრებით გარდამავალ პერიოდში, როცა ჩვენ ვამბობთ, საუბრობთ ტექნიკურ მთავრობაზე, პრეზიდენტის როლი იქნება უფრო და უფრო მნიშვნელოვანი. და ჩვენ გვაინტერესებს მისი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. იცით რა არის, მე ღიად გეტყვით, რომ ჯერ ერთი ის ეგრეთ წოდებული ყელზეითობა, რომელსაც აქამდე მთავრობა იჩენდა პრეზიდენტთან მიმართებაში, ეს ძალიან ცუდი იყო ქვეყნისთვის, ხო? ქედმაღლობა, რომ არ კადრულობდნენ პრეზიდენტის გამოსვლისთვის მოესმინათ პარლამენტში. ეს ძალიან ცუდია, ეს პირველი პრეცედენტია საქართველოში, მსგავსი. რაც შეეხება მათ მონაწილეობა არ მონაწილეობას, თუ მიიღებენ მონაწილეობას, კი მაინც მოისმენენ რაღაც ახალს, თუ არა და მე ვფიქრობ დიდი მნიშვნელობა არ აქვს მათ მონაწილეობას, იმიტომ რომ სამწუხაროდ ისინი სრულიად სხვაგან არიან. ხა, ხადური მოისმენს თუ არა დებატებს, ან ცხოვრებაზე და ზოგადად ყველაზე გაბრაზებული და განაწყენებული თეატრულუკიანი მოისმენს თუ არა დებატებს, ეხა დიდი მნიშვნელობა ამაზე არ აქვს. ამას არ აქვს როგორც ჩანს, იმიტომ რომ ისინი ჩაკეტილები არიან საკუთარ კაბინეტებში და საერთოდ ვერ გრძნობენ რა ხდება ქვეყანაში და უფრო და უფრო იკეტებიან საკუთარ არაპროფესიონალიზმში. დღეს ყველაზე მთავარი პრობლემა ისევ და ისევ მთავრობის არის ის, რომ ისინი არ არიან გახსნილები, ისინი არიან ჩაკეტილები და ეშინიათ კონკურენციის, ეშინიათ ახალი იდეების, ეშინიათ ახალი ადამიანების. რატო ეშინიათ? ვის ეშინია? მოდით ეს დავსვათ მთავარი კითხვა. არაპროფესიონალს. როცა ადამიანი სუსტია, ის ადამიანი ცდილობს, რომ ყველას მოუჭრას გზა თავის გარშემო და დარჩეს თვითონ მარტო, რომ ქონდეს ექსკლუზივი რაღაცაზე. ამიტომაა, რომ დღეს ხშირად ქართული ოცნების მხარდაჭერებიც ამბობენ, რომ კვალიფიციური კადრები არ აყავთ და ყველა ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობაში კი არ არის, საქართველოში არის უამრავი ინტელექტუალური კადრი, მაგრამ მათ განვითარების შესაძლებლობას არ აძლევენ ძალიან მარტივი მიზეზის გამო. მაშინ თვითონ უნდა დაკარგონ თავისი სკამები, იმიტომ რომ მათი სკამების ფასი ერთ-ერთი არის ის, რომ გარშემო შემოსაზღვრული აქვს და არავის არ უშვებენ თავის, ასე ვთქვათ, აი ამ ვიწრო საზღვარში, ხო? აი ეს არის მთავარი. ვის უშვებენ? ერთ-ერთი ნათესავი, ბიძაშვილი, მამიდაშვილი, უდიპლომო ხალხი, გაუნათლებელი ადამიანები. აი ნახეთ თვითმმართველობებში ხა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებად და თანამდებობებზე რამდენი უდიპლომო ადამიანი დანიშნეს უბრალოდ, ხო? რამდენი შემთხვევაა ამის? სამგორში, ისანში. ეს ნორმალურია ქვეყნისთვის? ნუ თუ ჩვენთან კადრები დაილია, უამრავი ახალგაზრდა ადამიანია საზღვარგარეთ სწავლობს, საქართველოში სწავლობენ, ფანტასტიკური ახალგაზრდობა ყავს, ფანტასტიკური ინტელექტი აქვს ამ ხალხს, მაგრამ მათ აქვთ უზარმაზარი კედელი აშენებულია მათ წინაშე და ამ კედელს ისინი ვერ ანგრევენ, იმიტომ რომ ყველას უნდა ნათესავი, ბიძაშვილი, მამიდაშვილი, სიმამრი, მისი დიშვილი, მამიდა და ასე შემდეგ, ხო? ეს არის რაც ანგრევს ქვეყანას, იმიტომ რომ მათთან ერთად მარტივად აკეთებენ ფულს. ეს არის მთავარი. ინტელექტუალური პროფესიონალი როცა მიდის, მას ფულის კეთება არ უნდა, იმიტომ რომ ის მომავალზე ფიქრობს. ფიქრობს, რომ ის კიდევ უფრო წინ წაიწევს, განათლებული ადამიანი. გაუნათლებელი ადამიანი ფიქრობს, რომ როცა სადღაც მივა, აი რა ჩავიგდო დღესვე ხელში. იმიტომ რომ ხვალ არ ჯერა, რომ ისევ ექნება იგივე შესაძლებლობა. ნინო პერეტაძე იწყებს დღეს მოდინებულს. აი თუნდაც ამ საკადრო საკითხში ფიქრობ, რომ ძალიან დიდი პრობლემა აქვს ქართულ ოცნებას. იფიქრეს იარეს და ისევ და ისევ შევარდნაძის პერიოდის მოსამართლე მოძებნეს, რომელსაც ჩააბარეს მთელი სასამართლო სისტემა. მოდით მე საპირისპირო კითხვას დაგისვავთ. თქვენი აზრით, შევარდნაძის დროინდელი სასამართლო სისტემა იყო ის სისტემა, რაც დღეს საქართველოს გამოადგება? ალბათ ყველა ვთანხმდებით, რომ არა. და მაშინ რატო შევარჩიეთ, რატო იქნა შერჩეული მაინც და მაინც ეს კანდიდატურა? ნუ თუ საქართველოში ძლიერი იურისტები არ არიან, ნუ თუ საქართველოში ახალი სხვანაირი აზროვნების ადამიანები არ არიან, რომ